გებო სიტუაციასთან დაკავშირებით, იმიტომ ნამდვილად მძიმე პოლიტიკური ვითარება არის. შეიძლება ხვალზე შეიძლება საერთოდ სუვერენიტეტი დაკარგოს ერთმა და ძალიან ბევრი ადამიანი ბურუში მიაქანებს ჩვენი ერის მოქალაქეების ცნობიერებას. ზოგი იბრალებს, რომ ზვიად გამსახურდიას გზას მიყვება სხვათაშორის ისეთი ადამიანები, ვინც ძირს უთხრიდნენ ეროვნულ იდეოლოგიას და ესეთები არიან თინა ხიდაშელები, უსუფაშვილები, ალეკო ელისაშვილები, მერაბ კოსტავაძე ხელის დამრტყმელი ხაზარაძეები და უკვე იქ ფაქტიურად პოლიტიკური მოძრაობების შექმნეს, რომ ხელისუფლება ხელში ჩაიგდომ და რატომღაც მანდამაინც ამ თავიანთი მოძრაობებისთვის ამოარჩიეს სვიად გამსახურდიას იდეა. დღეს ბატონი პლატონი შემთხვევით არ მომისწრებია სტუდიაში, ის იყო ეროვნული ხელისუფლების კონტრდაზვერვის თუ სამხედრო კონტრდაზვერვის უფროსი, არ ვიცი ამას თავად დაგელაბორაგებათ და კომენტარს მოუთხოვ ბატონ პლატონს მიმდინარე პროცესებზე. ბატონო პლატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოგესალმები, ჩემო დათო, მივესალმები შენ მაყურებელს და სრულიად საქართველოს. ძალიან მართლაც მძიმე სიტუაცია რეალურად საქართველოსთვის, ჩვენი სახელმწიფოებრიობისთვის, ესეთი ისტორიული ესეთი ძნელჯამობა არის. რაც 1992 წლის მერე რაც მოხდა ეს სამხედრო კრიმინალური გადატრიალება პუჩი, ვის შემდეგ დღეს საქართველოს სახელმწიფოებრიობა ერთ-ერთ ყველაზე მძიმე მდგომარეობაშია. როგორც ერთი მხრიდან, ისე მეორე მხრიდან რა, ნაცკოცების მხრიდან და საერთოდ დღევანდელი პოლიტიკური შემადგენელი, გინ პოლიტიკური ელიტა ავიღოთ, გინდა არასაპარლამენტო ოპოზიცია, ხო, როგორც იძახიან დღესდღეობით. დღეს ყველა რეალურად არის შეკავშირებული სისტემასთან, რა, სისტემა, დანაშაულებრივი სისტემა, რომელიც ჩამოყალიბდა ეროვნული ხელისუფლებისა და ეროვნული სახელმწიფოებრიობის დამხობის შემდეგ. და რა საკვირველია, ხო, რეალურად ეს ძალები შენ ახსენე, ხო, ახლა ანა დოლიძე, ხაზარაძე, ელისტაშვილი და არა მარტო ისინი, ხო, ყველა დღეს თავის თავს ეროვნულ მოძრაობას, ახალ ეროვნული მოძრაობის დაწყებას აპირებენ და ზვიად გამსახურდია მერაბ კოსტავაძეს ხალხი აღმოჩნენ უცებ ქაქუცა ჩოლოყაშვილის, კოტე აფხაზის და გენერალ მაზნიაშვილი და გენერალი კვინიტაძეს. ხო წარმოგიდგენიათ რა მხელა, ესე იგი იმ დონეზე არიან, ესე იგი სისრუე აყავთ იმ ხელა მწერვალებს აღწევ დღეს და საზოგადოების შესტომაში შეყვანა, ისე და 30 წელიწადია, ხო, სიცრუეშია. ყველა ვინც მოდის, ყველა ატყუებს ჩვენ ქართველ ერს და ყველას უჯერებენ რატომღაც, ხო? მაგრამ ესენი ის ადამიანები, ვინც მევახშეები არიან, ვინც ქართული სახელმწიფოებრიობის ტერიტორიული მთლიანობის ნგრევას ხელი შეუწყო, ხო? და რეალურად 33 წელიწადია ქართველი ერის გენოციდი ხდება. ეს საერთაშორისო სამართლით გაერთიანებული ერების ქარტიის, ხო, რეალურად ის 5 პუნქტი არსებობს და 5 პუნქტი 92 წლიდან დღემდე ყველა პუნქტი რეალურად გავლილი აქვს ქართველ ერს, რეალურად რა, გენოციდის, ეთნოწმენდის ქართველი ერისას, რეალურად საერთაშორისო სამართლით სისტემა არის დანაშაულებრივი, გესმით? და როცა სისტემა დანაშაულებრივია, არალეგიტიმული, არასამართლებრივი სახელმწიფოში ვცხოვრობ საერთოდ ჩვენ, ხო, რეალურად. ეს იგივეა, რომ დღეს რაც არის 2004 წლიდან, როდესაც არაკონსტიტუციური გადაწყვეტილებით ნაციონალურმა მოძრაობამ და მიხეილ სააკაშვილმა საქართველოს რესპუბლიკა გააუქმეს, რომელიც არის სამართალმემკვიდრე, ხო, იდენტური და უწყვეტობა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკისა 1918 წლის 26 მაისის დამოუკიდებლობის აქტის საფუძველზე. და ეს გააუქმა და რაღაც წარმონახდენი საქართველოს შექმნა, ხო?
და ჩვენც მივიღეთ. ბატონო პლატონ, თუ შეიძლება მიკროფონი სამწუხაროდ აი ესე გვიწევს სიმპლექსის რეჟიმში, როგორც სამხედროებს მოქმედება 21 საუკუნეში, იმიტომ რომ იქედან უშიშროების სამსახური ამითია მარტო დაინტერესებული, როგორ მოკლას მართალი ხმა და მიაწოდოს საზოგადოების ფართო მასებს, რომ რამენაირად საზოგადოების ცნობიერება არ იყოს ნათელი და მხოლოდ დამოკიდებული იყოს ამათ პოლიტიკურ ტრიბუნებად ქცეულ ტელევიზიას. ბატონო პლატონ, ბევრმა არის ის ჩემი მაყურებლიდან, რომ თქვენ იმყოფებით ამერიკაში. თქვენ უკვე წლებია ცხოვრობთ ამერიკაში და მე ვფიქრობ, რომ ზუსტად მშვენიერი მომენტია თქვენი თვალიდან დანახული საქართველო, როცა თქვენ უშუალოდ ახართ მონაწილე, თქვენ ახართ თანამებრძოლის, ვიად გამსახურდიას და თქვენ ახართ მისი ხელისუფლების ერთ-ერთი წარმომადგენელი, რეალური წარმომადგენელი და რაღაცა გამოგონილი, ზღაპრებს უყვებიან, ბევრი და იჩემებენ და თქვენთვის უფრო ცხადი არის, რას ნიშნავს დემოკრატია, იმიტომ რომ ჭეშმარიტად ცხოვრობთ იქედან, საიდანაც მსოფლიოს კარნახობენ დემოკრატიას. ეს კიდე განხილვის ძალკე თემაა, მაგრამ ეს ანადოლიძეები, ეს ხიდაშელები, ეს ივანიშვილები, ეს სააკაშვილები, აი თუნდაც ამერიკული მართლობის სათავეში რო ყოფილიყვნენ, ერთი საათი, ორი საათი როგორ დაასრულებდნენ ცხოვრებას და ყოფას, ერთი შეკითხვა თქვენთან იქნებოდა ეს და შემდეგ უმთავრესი შეკითხვა მე მინდა დაგისვათ, აი როგორ მოხვდით ამერიკაში და ვინ წარგზავნათ ამერიკაში და შემდეგ შეკითხვებს კიდე პარალელურად დაგისმევთ, რომ ანალიზი და შედარება კონდეს საზოგადოებას. მადლობთ. საერთოდ ამერიკის სახელმწიფო არის კონსტიტუციური რესპუბლიკა. როდა გამოიყო კოლონიურ ბრიტანეთს და გამოაცხადა დამოუკიდებლობა, ხო? სახელმწიფო დაეფუძნა დამოუკიდებლობის აქტს და გამოცხადა კონსტიტუციური რესპუბლიკა. ესმის? არ ასად არ წერია დემოკრატია. კონსტიტუციაში, ხო, დემოკრატია ასად არ წერია. იმიტომ დემოკრატია ეს ნომინალურია რა და მე ამ დემოკრატიული პროცესებიდან წარმოიშვება უზურპატორული ხელისუფლებები და დიქტატორული, ავტოკრატები და დიქტატორები. და რაც შეეხება ამერიკის შეერთებული შტატების, აი რამდენად ძლიერია ინსტიტუცია თვითონ. აი მართლა ხო დღევანდელი ადმინისტრაცია არის გლობალისტური, რეალურად გლობალისტური, რომელიც დღეს მსოფლიოს კარნახობს თავის ეგრეთ წოდებულ დემოკრატიას, ამ დროს ტირანიას, ხო, რეალობაში, ხო? არაფრით არ განსხვავდება, მხოლოდ საბჭოთა კავშირის ტირანიული და ტოტალიტარული სახელმწიფოებრიობიდან დღევანდელი, აი ადმინისტრაცია, მე თვითონ ამერიკის ხალხზე არ ამას ლაპარაკი, მე თვითონ სისტემაზე მაქვს ლაპარაკი, ხო? რეალურად განსხვავდება რითით? ტანკის ენაზე არ გელაპარაკებიან, მაგრამ თუ დაჭირდათ, იმასაც გამოიყენებენ რა და შენიც გამოიყენეს ერახშიც და ავანიშიც. ეხლა რაც შეეხება თვითონ ინსტიტუციას, აი წარმოიდგინე რამხელა ძლიერია, ხო? აი თქვა პრეზიდენტმა გამოსცა ნორმატიული აქტი, ბრძანებულება რაღაცა, რომელიც არა კონსტიტუციურია, ხო? არა თუ უმაღლეს სასამართლოს, თუნდაც პერიფერიულ, ხო, ჯორჯიის შტატში არის ფედერალური სასამართლო, მას შეუძლია ხანულება, წარმოგიდგენია, პრეზიდენტის ბრძანებულებას, რომ ის არა კონსტიტუციური გადაწყვეტილება მიიღო პრეზიდენტმა. ბატონო პლატონ, ხლად მურავს მაგი. ხო, ხო, აი და ეხლა შენ შეეხე დემოკრატიულ პროცესებს. აი ავიღოთ ეხლანდელი, ჩვენ გონია მარტო საქართველოსი ხდება ეს დაძაბულობა, გესმის, რომ ეს წინა საარჩევნო ბატალიები და რაღაცეები, მაგალითად აი ეხლა ამერიკის ფედერალური შტატების ჰოთელის, რა ქვია, იუსტიციის სამინისტრომ და პროკურატურამ ფედერალურმა საარჩევნო შეიტანა ვირჯინიის შტატის წინა, რატო? რომ ვირჯინიის გუბერნატორი, რომელიც მემარჯვენეა, გასცა ბრძანებულება CSCO-ზე, ვირჯინიის საარჩევნო იმაზე, რომ გამოავლინოს
რამდენი არალეგალია დარეგისტრირებული ან ლეგალური, მაგრამ არა მოქალაქე ამერიკის შეერთებული შტატებისა, ხო? მხოლოდ მოქალაქეს შეუძლია პრეზიდენტისა და პარლამენტის არჩევა ამერიკის შეერთებული შტატებში. ხო და აი ეს კონსტიტუციური ბრძანება გასცა რა გუბერნატორმა თავის შტატში, ისი უფლებაც როგორ აქვს. და წარმოიდგინე, იმიტომ რომ ადმინისტრაციას ეს არ მოწონს, არა დემოკრატიულ სახელმწიფოს, ხო ხო გვასწავლიან დემოკრატიას თვითონ. და ამ დროს აგერ თვითონ არ ადამიანი იცავს კონსტიტუციას, გუბერნატორი და ფედერალური იუსტიციის სამინისტრო და პროკურატურა სარჩელი შეიტანა იმის წინააღმდეგ, რომ არ გამოიძიონ, ვინ რამდენი არალეგალია და არა მოქალაქე დარეგისტრირებული არჩევნები, რომლის ხმაც არის დემოკრატიული პარტიის, ხო ეს მემარცხენე ლიბერალური მხარის. აი ეს არალეგალები და ლეგალური, ლეგალები, მაგრამ არა მოქალაქე. აი ეს არის რა. გასაგებია. და შემდეგში. აი ეს ვითომ დემოკრატია ამერიკა. აი ახლა ჩვენთან რო საქართველოში ტვინს გურღავენ, რო ძალიან ამერიკელი ტიპები არიან რა. გასაგები ამერიკა დიდი ქვეყანა, იქ არის შეიძლება იყოს დიდი პრობლემები, მაგრამ ის ხალხი მოულის თავის თავს, მაგრამ ესენი რო გვიმტკიცებენ, რომ იქ მარტო 60-ია და იქ საოცრებები ხდება და ჩვენ დაბალ განვითარებული ადამიანები ვართ, ქართველები, კულტურის არ მქონე და მანდამაინც ის უნდა იყოს. თან ვერ გაურკვევიათ პროამერიკელები არიან, ზვიად დამსახურდიას იდეას მისდევენ. აი ეს ანადოლიძეები და ისინი. აი შენი შეხედულებით რა, როგორც ადამიანი მაგ ცხოვრობ რა. 1 საათი რო იყვნენ ამერიკის შეერთებული შტატების სათავეში. აი ხიდაშელები, უსუფაშვილები, ანადოლიძეები და ესე გააგრძელონ მართვა, როგორც ახლა დღეს იტყუებიან და მამაძახლობენ. რა დაემართებათ ამათ? ეს არის ერთი შეკითხვა და მეორე შეკითხვა არ დაივიწყო ზანთო, როგორ მოხდი ამერიკაში ისიც რომ მოუყო ჩვენ მაყურებელს? აი ეხლა ანადოლიძეების და ხიდაშელების და უსუფაშვილების ვარიანტი რომ მოგიყვანო, აგერ აგვაქვს მაგალითი ნიუ-იორკის მერი, ქალაქის მერი. ეს მის ქალაქის მერი, ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქალაქის ამერიკის შეერთებული შტატების და ცენტრი, ხო? სავაჭრო ცენტრის მსოფლიო. რეალურად მანდა. იმის მერი ეხლა დაიწყო მის წინააღმდეგ გამოძიება. სარჩელი შეტანილია, კორუფცია, უცხო სახელმწიფოს, ესე იგი დაფარული ფინანსების მიღება გესმის, და ჩინეთიდან, ირანიდან და კიდე რომელი სახელმწიფოა დამავიწყდა მესამე, რომლიდანაც მან დიდი ფული აიღო. გესმის? და აქ რა ხდება? ფულს როცა იღებ, შენ ვალდებული ხარ, რომ იმათი რაღაც ინტერესები გაატარო რა. და რეალურად წარმოიდგინე, ადამიანი, რომელიც შესაძლებელი იყო დემოკრატიული პარტიის წარმომადგენელი არის, ხო, ლიბერალური ფთის, მოიაზრებოდა, რომ შემდეგში მომავალი ჰქონდა, თან პოლიციელი იყო, გესმის, ნიუ-იორკის პოლიციელი იყო თავის დროზე. ეს მერი. და ეხლა აუცილებლად მას დიდი საჯელი აქვს რა. ხო, განსხვავებით, განსხვავებით საქართველოს, მასე აღძრეს, აი ეს განსხვავება არის ამერიკასა და საქართველოს შორის. თანაშეული შეიძლება მოხდეს ყველგან, მაგრამ პასუხს აუცილებლად აგებიებენ ის, ვინც ვაჭრობს საზოგადოების და სახელმწიფოს ინტერესებით. და ჩემო მოქალაქეებო, იცოდეთ ეს, როდესაც პირდაპირ ქტენიან ასე პროამერიკულ ინტერესებს, იმას გიმალავენ, რაც სახელმწიფო და რაც საზოგადოებრივი და რაც მნიშვნელოვანია, და ტოვებენ იმათ, რაც მხოლოდ მათ ჭირდებათ და მეტი არ. აგერ კაცი, რომელიც ცხოვრობს უკვე და ალბათ გვეტყვის რამდენი წელიწადია ის ცხოვრობს, ვინ გაგზავნა და ასე შემდეგ ყველაფერს, და იცოდეთ რა, ეს არის ნამდვილი ამერიკა, სადაც ჩაიდენ დანაშაულს და იმის საფასურს აუცილებლად მიიღებ. და სასჯელები როგორი აქვთ? ნამეტანი არალიბერალური შეიძლება არის შტატები, რომელიღაცა სასჯელის გულისთვის დენის კამზე დაქსვან დღემდე. პლატონ? ხო, და კიდე ერთი რამის დამატება მინდა რა, ეს ცრუ მასმედია და ეს NGO-შნიკები და
თან თვითონ ეს ჩვენი პოლიტიკოსები რა ეს პროდასავლელები რომ აი გავლენიანი სენატორი გავლენიანი კონგრესმენი და აი მინდა რომ საზოგადოებამ გაიგოს აი გავლენიან საერთოდ ერთიანობაში სენატს აქვს 11% ნახევარი რა ორივე მხრიდან რა დემოკრატების და რესპუბლიკელების კონსერვატორების და ლიბერალური ფაქს ერთიანად სენატი და კონგრესი კონგრესა აქვს 11 ნახევარი 13 ნახევარი იმას რა ქვია კონგრესს და სენატს რა 11 ნახევარი აქვს სენატს 13 ნახევარი აქვს კონგრესს წარმოიდგინე ესე იგი რამხელა გავლენიანები უნდა იყვნენ ხო 13 შესახელმწიფოში თუ არ აქვს გავლენა შენი ერის და შენი ხალხის მხარდაჭერა არ აქვს როგორ არის ის გავლენიანი ხო რეალობაში ხო ეს არის რა სიმართლე სიმართლეს უნდა გაუსოროთ ხო თავი რა არის იცი ჩვენთან აი როგორ ხდება იცი კომუნისტური წყობა დამყარდა და ყველაზე მეტად კომუნისტები ჩვენ ვიყავით ქართველები რა ყველაზე მეტი კამსამოლები ჩვენ ვიყავით ყველაზე მეტი კაკების აგენტურა ჩვენ ყავდა 9 მილიონი ხო ყველაზე მეტ წითელ დროშას ჩვენ ვაფრიალებთ ეხლა გალურჯა ყველაფერი და ეხლა ეხლა უბრალოდ შეიცვალა რა სიტუაცია თორე იგივე კამსამოლები არიან რა უყოთ ისა ლურჯი დროშები ევროპული დროშები ხო ამისთვის ხო არ უბძოლიათ ვიას გამსახურდიას მერაბ კოსტავას 9 აპრილის მოწამეებს რომ ერთი კავშირი და ერთი ტოტალიტარული კავშირი დაგვეტოებინა და შევიდეთ მეორე ტოტალიტარულ კავშირში ხო ეს ევროკავშირი კარგია ევროპის ცალკეულ სახელმწიფოებთან თანამშრომლობა როგორც თანაბარი პარტნიორი მაგრამ შენ რო შედიხარ იქ შენ დამოუკიდებლობა შენ თავისუფლება შენ სუვერენიტეტს კარგავ იმაზე რომ იქ არიან საფრანგეთი იქ გერმანია ხო იტალია და ესპანეთს არ აქვს სუვერენიტეტი ზმავ ბრიტანეთმა რატო დატო ევროკავშირი ხო რეალურად დაკარგული ქონდა რა სუვერენიტეტი და იმიტომ რა და პლატონ ძალიან ხო აი ახლა რა შეიძლება ჩემ ამერიკის შეერთებული შტატებში ახლა შენ მე ვიყავი საქართველოს რესპუბლიკის ეროვნული გვარდიის სამართველოს კონდაზურის უფროსი მაიორი ეხლანდელი ოი ვიცე პოლკოვნიკის თანამდებობის რომელიც საქართველოს საბაჟოებისა და სასაზღვრო ნაწილების უფროსი ვიყავ და შენ კარგად იცი ახლა მე განათლება არ მქონდა ხო იდეალისტები ვიყავი ჩვენ და ტიპო იქ ხო ეხლა იქ ღმერთის წყალობით შეფთა ჩვენი სამართველოს ეროვნული გვარდიის სამართველოს უფროსი აი დაძვერვა და კონდაზერვის უფროსი იყო დავით მაისურაძე რომელიც ერთ-ერთი უძლიერესი იყო არათუ საბჭოთა კავშირში არამედ სოფლიოს დაძვერვა კონდაზერვაში რა ავღანეთში მონაწილე და თვითონ ამერიკის სპეცსამსახურებიდან ნაღიარებ და ის იყო ჩვენი გამზდელი რეალურად და ის გვასწავლიდა რა როგორ ანაირად მაგრამ აუცილებელი იყო რომ გაგერო რა სწავლება რა და პრეზიდენტის ბრძანებულება იყო ჩემთან ჩემ დამი რომ ამერჩია ან მასაჩი გამიარა თუ ფედერალურ ამერიკის ფედერალურ ბიუროს სასწავლებელში რა რომ გამეგზელებინა სწავლა ნუ შემდეგ ფინანსთა სამინისტრომ გადარიცხა ამერიკის შეერთებული შტატებში 27 ოქტომბერი იყო ჩამირთხეს ვიზა ამერიკის მოსკოვში მაგრამ უკვე საქართველოში რყევები დაწყებულია პუჩი უკვე მიმდინარეობს მაგრამ მიმდინარეობს როგორ იცი ჯერ ქუჩაშია რა და ავტომატის როლ არა თუ რეალურად 2 სექტემბერი მე 4 ოქტომბერი გესმის და მე წინააღმდეგი ვიყავი მაგრამ უმაღლესი მთავარსარდალი როცა ბრძანებას გასცემდა შენ როცა სამხედრო სამსახურში ხარ ვალდებული ხარ რომ შეასრულო და მაგრამ უნდა დამეტოვებინა ახალ წამდე მაგრამ ეს სიტუაცია რო იყო ვერ და მომიწია
იმ ბატალიებში რაც მოხდა ეგრეთ წოდებული სამოქალაქო ომში, ხო? Da, აი ეს ქართველი საზოგადოების საყურადღებოდ მინდა რომ განვაცხადო რომ ეს არისო სამოქალაქო ომი. ესეც აგიტაცია, პროპაგანდა ანტიქართული, ხო? Რომ ჩვენ ქართველები უვარგისებული ვართ, ვერ შევიშნოვეთ თავისუფლებას და მოუკიდებლობას და ერთმანეთს დახოცთ. ეს ესე არისო. Realurat იყო ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციის ხო? ჯორჯ ჰუვერ ბუშის და ჯეიმს ბეიკერის და ამათი პლანი რეალურად მათი ფინანსური და პოლიტიკური მხარდაჭერა, ხოლო ტექნიკური შემსრულებელი იყო კრემლი. მათი შეიარაღებული ძალა. ეს არისო ახლა კიტოვანის 150 კაცი მოგვიგებდა ომს სიტყვაზე? ან თუნდაც ხედრიონი? ეს ხო ზღაპარია, მაგრამ სადაც სამაჩაბლოში გოჯი არ დაგვითმია, ხო, რუსებთან და სეპარატისტებთან. ერთი წლის განმავლობაში რეალური ბრძოლები მიდიოდა საომარ და გოჯი არ დაგვითმია საერთო ჩვენ ვაკონტროლებთ. ერთადერთი იყო ცხინვალი, სადაც შერეული ის მიდიოდა, რა ქვია, პატრულირება ქართველებისა და ჩვენი შინაგანი ჯარებისა და რუსეთის შინაგანი ჯარების. თორედ დანარჩენი 99% იყო მთლიანად ჩვენი კონტროლის ქვეშ. და საერთოდ ყველა საზღვარი კონტროლდებოდა ჩვენი ეროვნული გვარდით. და გოჯი არ გაწმულწეულა არც თურქეთიდან, არც რუსეთიდან, არც აზერბაიჯანიდან და არც სასომხეთიდან. და ეხლა როგორ გონიათ? აკია ბარბაქაძეები და ისინი მოგვიგებდნენ ომს, ხო? Tu შეიძლება, ისა მიკროფონი გაჭირდება. ფაქტიურად თქვენ ამერიკაში აღმოჩნდით ზვიად გამსახურდიას ბრძანებულებით, ეს გასაგებია და უკვე რამდენი წელიწადია გასული და თან შეგწეხართ ამ მოვლენების და ხო ზუსტად მაგიტოხართ დღეს ახლა ჩემთან სტუმრად რომ შეგიძლიათ სრული ანალიზი წარუდგინოთ საზოგადოებას. ესენი აი ეს ახალ გამოჩეკილი პოლიტიკოსები თქვა ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ივანიშვილმა ვინც მოიყარა სათავეში მარგველაშვილი, თუნდაც ხიდაშელი, ანადოლიძე, უსუფაშვილი, ესენი ერთმანეთთან ყოველთვის იყვნენ იდეალურ კოლაბორაციაში. მაგალითად დღეს რო ახლა აკია ბარბაქაძეს ვახსენებთ, ხო, ყველამ კარგად იცის, რომ ეს არის კაცი, რომელიც ხელში ავტომატით ებრძოდა ზვიად გამსახურდიას, ხო? გინდათ ის ნაციონალური მოძრაობის დროს გენერალური შტაბის უფროსად დევი ჭანკოდაძე რო ხავდათ, პირველი იყო, რომელიც დეტრიცადის ეგრეთ წოდებულ D30-ის ქვემეხს ესროდა პარლამენტის შენობას და პირდაპირ უმიზნებდა ზვიად გამსახურდიას კაბინეტს. თუნდაც კობა კობალაძე, რომელიც ქართული გენოფონდის ახალგაზრდობის მკვლელი კიტოვანის ძაღლის გამსეირებელი იყო და ბომბორაცი არქვეს. და აი თქვენ ესენი ყველა კარგად გახსოვთ რა. ეს შეთქმულთა ერთობა თავისი გოგა ხაინდრავას მეთაურობით. გოგა ხაინდრავას მეთაურობით და საზოგადოებას რაღაცნაირად ტვინი ამოურიცხეს, დაავიწყეს ყველაფერი და დეტალურად რო გაიხსენოთ რა, აი ამათი როლი, კობა კობალაძის როლი, აკია ბარბაქაძის როლი, დევი ჭანკოტაძის როლი, თუნდაც გოგა ხაინდრავას დეტალურად რო გითხრათ არიან რა. ჩემი მიზანი არის ამ არისმის ხმა გაკათიშული. ეხლა ხო, აი კარგად მოიყვანე რა, შენ მარგველაშვილი ვინც არიან რა, ის რა ქვია, ბოკერია, სააკაშვილი, ეს ხო დღეს არიან პროდასტავლელები, თორე ესენი ხო კრემლის აგენტურა იყო, ხო, რომელიც წითელ ინტელიგენციასთან ნეობოლშევიკური კომუნისტური პარტია, ხო, და ეგრეთ წოდებული ფსევდოეროვნული მოძრაობა, ხო, კონსერვატორული მოძრაობა, რასაც ქვია, იყო ეს ეროვნული ხელისუფლების და ეროვნული სახელმწიფოებრიობის წინა. აი რამდენად საშინელება, როდესაც გაერთიანდა, როდესაც ტელევიზიასთან დაждნენ ისინი, ხო? ერთად იყო ნეობოლშევიკები და ვითომ მათთან მებრძოლი, აი ეს ეროვნული რა, ეროვნულ დემოკრატიული პარტია, საქართველოს დამოუკიდებლობის პარტია, ჭავჭავაძის საზოგადოება, რუსთაველის საზოგადოება, სახალხო ფრონტი, ხო? რეალურად. და ბევრს არ ახსოვს,
ბატონი ზვიადი როდესაც უნივერსიტეტში მივიდა, ხო? ეს ბოკერია, ეს მე ეს რო იყო შინაგან საქმეთა მინისტრიც იყო და მინისტრი თავდაცვის გია აი სვანეთში რო ჩახოცეს ბარამიძე გია ბარამ ესენი ყველა ეროვნული ხელი და ეროვნული სახე კრემლის დავალებით მოხმელდებდნენ რეალურად. უბრალოდ გაერთიანებული რა კრემლისა და ევროამერიკული იმპერიალიზმის ბრძანებულებას ასრულებდნენ რეალურად. წესით ესენი ყველანი იყვნენ კაკების აგენტურა. ეს ახალგაზრდური გიორგი მარგველაშვილი, რა ქვია, დათო ტურაშვილი, ესენი ყველა რეალურად შექმნილი არის კრუჩკოვის დავალებით. კრუჩკოვს აქვს დავალება მიცემული, გენერალი კრუჩკოვი იყო თავმჯდომარე კაკების 1998 წლიდან 91 წლამდე გარბაჩოვის მმართველობის პერიოდში და როდესაც დაინახეს ბატონი ზვიადის და მერაბი ილია მართალი და ხელსინგის კავშირი არ დაეთანხმა იმას, რომ ამერიკის ბრძანებას, რომ რეალურად საქართველოს და არა მარტო საქართველოს ყველა რესპუბლიკას ბალტიისპირეთის გარდა მოუწოდებდა, რომ აი ეს დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობა ხო შეიქმნა რა? ეს კი არ უნდა შექმნილიყო წესით. კიევში ხელი მოეწერა, კიევში 1 აგვისტოს 91 წლისას ხელი მოეწერა ამერიკისა და საბჭოთა კავშირის მიერ სამი რესპუბლიკა დატოვებდა, ესე იგი ბალტიისპირეთის, ლიტვა, ლატვია, ესტონეთი და დანარჩენი 12 რესპუბლიკა. ახალი წარმონაქმნი არა ისა დესეთე ესენგე კი არა საბჭოთა დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობაზე შექმნილი. წარმოგიდგენია? და ეს რეალურად ამერიკის შეერთებული შტატების და რეალურად შეთანხმება მოხდა საბჭოთა კავშირსა და ამერიკის შეერთებული შტატებს შორის. მაგრამ ეს კიდევ ჯერ მანამდე ეროვნული მოძრაობის პერიოდშიც ამერიკის შეერთებული შტატებიდან 99 წელში რეიკიავიკის ხელშეკრულება რომ მოხდა მცირე და საშუალო რადიუსის ბალისტიკური რაკეტების შემცირება, ხო? საბჭოთა კავშირმა რომ მოაწერა ხელი გარბაჩოვმა, მან მაშინ მოითხოვა ფინანსური და პოლიტიკური მხარდაჭერა დასავლეთის, არა მარტო ამერიკის შეერთ და მან მიიღო ეს. და ამიტომ წავიდა ზეწოლა რეალურ ეროვნულ მოძრაობაზე, ბატონ ზვიადზე, მერაბზე, რომლებიც არც კრემლის ბატონობის ქვეშ და იმათუხრინეთავს და არც ბუშ და მეიკეს რა რეალურად, ხო? და ამიტომ წამოვიდა, რომ უნდა შექმნილიყო ფსევდო ეროვნული ძალები, რომელიც ექნებოდა კონსტრუქციული ოპოზიცია გარბაჩოვის პერესტროიკის. და აი მაშინ იყვნენ მოქცეული დათო ტურაშვილი, მარგველაშვილი, მოსაყდე როარი, შიო მუჯირი, ყალაიჯარაშვილი, გოჩა აბულაძე, ეპისკოპოსი სპირიდონი და ესენი რა ყველა, რომელიც ჩანერგილები იყვნენ. ხო და რა შეეხება ეს ეროვნული გვარდიის დაშლას, ხო? პირველ რიგში საიდან დაიწყო ჩემო აი აკია სიძულვილი პრეზიდენტ ზვიას გამსახურდიასთან რისგან დაიწყო რა? არა პირადულიდან დაიწყო, პირადული ამბიციიდან რა ხდებოდა, რომ 1991 წლის 31 მარტი არა მარტო რეფერენდუმის დღეა, არამედ პირველი მუნიციპალური არჩევნები ჩატარდა 1991 წლის 31 მარტს და პრეფექტები პრეზიდენტის პრეროგატივა იყო დანიშნეს და აკიამ თენგის კიტოვან სთხოვა, რომ დაელაპარაკეო რა ბატონ ზვიათო, რომ თარელშიო დამნიშნოსო პრეფექტატო. გაიგე? ეს თენგიზმა უთხრა ძერ უარი უთხრა, მაგრამ იმდენად მიატვა ოთახში ერთად ვზივად თენგიზ კიტოვანი, მე აკია, ძმები გელაშვილები და ნუ გავიდა თენგიზ კიტოვანი და 1:45 წუთში დაბრუნდა რა. ნუ ეხლა
ma uori ud, patron mazduie. Adam, oda cu tii celisi cu, ra? Khoda, ud cu raro jer patara ariu, ra? Da, ichla, patara thanande buar khunda, to. Ar mai zgine eronuli buar dis da juri samartolo sufoci. A ke barban. Oda cu tii celisi bausi, to meti ragi, ho? Real. Magram, imdenati cu abil, ai o isro danishna ora, kuia, zuia zi. Sigurio, imașio, sam trebuiașio, o ce mze oritli de diario, da mera davașa, da imis mere, ca, ce, uke, uke, im, im moment, ho ure, da i gavace, da metki ake, araferia se geșa, da, metki baton zvietan se mimar tebaș, nu, gine, uke gine bi zdatske basapire, da, da i gavace, da, este ki, uke, amuas, apoela pena, da, imis mere, gacidan, misi, antipatia batoni zviadistan me tore manamde namdilat ver vitkhvi rom mas rame batoni zviadistadmi pirikit bevri kai rame gaaketa ra da erteti 1991 წლის 26 მაისს რო ტარდებოდა პრეზიდენტის არჩევნები ესეთი tu gaston tu Valerian Advaze iqo eseti reformatorta partiis saprezidento kandidati romelsats vito moitkhova da tva motkhova sabjda kavshis da sabjda kavshima gamoagzamna grus tarmomadgenlebi vito ragatsa shepsc is korporatsia iqo datvis da dros khutim kleli gamogvigzavnis ra Romesat, unde batonii zuiati, arceu nebamde unde moet. O zeux mai. Arceu nebamde, arceu nebitres, unde moet. Magre, s-a bednierut. Ce mi zmis, sam sahurma, prezidentis, saidul sam sahurma, da, bacioris, guardii, dazuri, samartuelomi, genialul, timușaves, da, Isi aici, oane strog, erti gastrola, caburidan, iar aici s-a mohibat fermuat. Da, este spese, mara. Iscuti Adamieni, cu da patim rebu. Visat, misi, unel profesionalul, plerbi grusi, da, real. Mere, cu la perin. Da, mă spun, da, mă și aici a țige. Am oane, am grus, dar nu mă gândesc. Magra, ai hogeune, piradului, ambiție, am dazlia, da. Da, mere, șete. Tira, tira. Cândem da gisa gisa da că tatăl să cânte pe vreun și da da garașim tridan unde da ghețua, ho? Și în sahimțip, da cartuelieri, da ambru, pirichit, chiar ița, și în esturi, piruel, și în esturi, da? Da, și în John, ce-am cotat de nastrolia, piruelii muatra, batoni zuiadis, istroi coracuia, stai de nața. Ișe de buda, ho, mi-si Rogurari, istho, panjara, ra? Panjara, ho? Piroli, ciurui muhta mas, meure ena mamuli statul unui, ba traprilis, memoriali roigo, or simbolo da, estra sakartvelosa. Prezidenti romeli tigo garanti sakartvelos teritoriului plianobisa da, ena mamuli statul unui, ba traprilis, botrame ebis memorias. Armogizini, ja, kartvelema. Da, trebuie să auzi suflet bazul la parakebian, da, da, mă uchide să facem ce vreau bazul la parakebian. Ishalhi, vins, o simbol, sa cartelul, sa facem ce vreau vreau. Esho, prezident Baton Zuiat, tauzi cu orice mă uchia, da, parlament, ho, esho, prezident, simitom ro, premier, ministru, arhunde, is, mecanisme, lo dai, esho, sa cartelul, teritoriul imtliano. Amitomi, ho, șemo, prezidentis institut, sakartvelos. Ro, prezidentis institut, iho garanti, teritoriul în plenul sakartvelos.
Baton zuia, ერთი ხელფასი არ ამოვია. Ერთი ხელფასი, ყველა მისი ხელფასი. Ისიც ერთისთვის დაგვიანებით დაენიშნა თემურ ქორიძეს დაჟინებით ერთისთვის მერე. Ესე იგი 7 ივნისი იყო ინაუგურაცია პრეზიდენტის და 7 ივლისს დაენიშნა ხელფასი და ის ხელფასი რაც იყო 3000 რაღაცა მანეთი რაც ერიცხებოდა ყველა მიდიოდა ბავშთა სახლის გადარიცხვაში. Არც ერთი ხელფასი ბატონ ზუიას არ აუღია ხელფასი რა. Წარმოგიდგენი რა. Ჩემო კარგო, შეიძლება მიკროფონი ჩაუწერო. ახლა თუ უსმენენ ამას ყოფილი ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის აკია ბარბაკაძე რო ტაკოზე კოცნი და მარგველაშვილს საინტერესოა რომ დაუსვათ მარგველაშვილს ესეთი შეკითხვა სად მიდიოდა მარგველაშვილის ხელფასი. Ისე ჰიპერბოლური შედარებისთვის. ახლა თემა მეორე. დღევანდელი პრეზიდენტი თუ უსმენს ამას პრეზიდენტად კარტოფილებში რო დანიშნეს ის სალომე ზურაბიშვილი რომელიც ზუიად გამსახურდიას კავკასიის სადამ ჰუსეინს უძახოდა თუ უსმენს ნეტავი ამას და სადმიდის მისი ხელფასი ცნობისთვის ის ახლა რაც შეეხება შეკითხვა ძალიან უშუალოდ ბატონო პლატონ თქვენ პირადად იცნობდით გამსახურდიას და როგორი ადამიანი იყო ზუიად გამსახურდია და როგორი დამოკიდებულება ჰქონდა მას კულტურული ეროვნული რელიკვიებთან მიმართებაში მინდა რომ ეს ამბავი თქვენ კითხოთ იმიტომ თქვენ უშუალოდ მომწრე ხართ იმ ფაქტის მე ვიცი როცა ქურდობის ფაქტი იყო საქართველოს ეროვნული ეთნოგრაფიული ნივთების და მე მინდა რომ თქვენ პასუხს ყურადღება მიაქციოს ივანიშვილმა რომელიც საყდრისის ამფეთქებელია და წულუკიანმა რომელმაც გელეთის მონასტრის მთავარი დედა ბურჯი ჩამოანგრია იქ. მადლობთ. ის მიშემი ხმა არ ვიცი რა პირველ რიგში რა არის ის მე არ ვიცი ესეთი ბედნიერება ხო ეს ეს ღთიური არის რა რეალურად რაც მოხდა რომ საქართველოს თანამედროვე ისტორიის კი არა საქართველოს ისტორიის ერთ-ერთ უდიდეს ადამიანთან მომიწია ახლოს ურთიერთობა პრეზიდენტი რომელიც იყო უშუალო რა არ განსხვავებას რა არ ძალიან უშუალო იყო რა აი ვერ იგრძნობდი რომ საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტთან იყავი და უმაღლეს მთავარ სარდალთან რა ეს მის და მთავარი რა არის მას უყვარდა ქართული სახელმწიფო ოღონდ ქართველი ერის სამსახურში არა ერი ქართველი ერის სახელმწიფოს სამსახურში კი არა ქართული სახელმწიფო მას უნდა რომ ქართველი ერის სამსახურში ყოფილიყო და ასეც იყო ხო აი ელემენტარულად მოკლედ რა ბევრი რო არ გავაგზელო წარმოიდგინეთ 419 დღის განმავლობაში საქართველოში არცეთი სამუშაო ადგილი არ დაკარგულა არც ინდუსტრიაში არც სოფლის მეურნეობაში 419 დღის განმავლობაში როდესაც რუსეთის ფედერაცია 14 რესპუბლიკა არ გამოყო ფართეთ რესპუბლიკას 14-ე რესპუბლიკა და ამის გადამოწმება ძალიან ადვილად შესაძლებელია რომ 3-4 თვის დაგვიანებით მიდიოდა წარმოებებში ქარხნებში ფაბრიკებში მეტალურგებთან ხო გაფიცვები იყო ხოლმე რა გინდა რუსეთში გინდა უკრაინაში გინდა იმაში ჩახტებიდან რა იმიტომ რომ 4-5 თვის დაგვიანებით მიდიოდა ჩვენთან საქართველოში ერთი დღე არ გვიანდებოდა ხელფასს ყველა და აი ეს ხო წარმოგიდგენია რაზეა ლაპარაკი და როდესაც სიგუამ ჩვენ როცა მოვექცეთ ეკონომიკურ ბლოკადაში საბჭოთა კავშირიდან და პლუს საბოტაჟი ხო ეს წითელი დირექტორატ ცეხავიკები რო იყვნენ და მაფიოზები დღეს ვისხელშიც არის ჩაგდებული ეს მილიარდები ხო და კაპიკებად რო გაყიდეს და დააქციეს ჩვენი ქარხანა ფაბრიკები და რეალურად მოსფეს მეტალურგია ჩვენი მიზანმიმართულად ხო რეალურად მოკლეს ეს საქართველოს მოკლეს ხო ეკონომიკურად დაანგრიეს საქართველოს ტერიტორიულად
Ševarnadze, magram, ai visat gadaeca da kapikebshi chaigdo. Eronuli khelisoblebis damkhobis shemdeg. Siguas daqebuli ekonomikuri reformebi, strafi reformebi da shemdeg gagzelebuli. Mișam ro chamoiqona es bedukidze da shemdegi da es am qualaferma es iqo da. Batonis zviadis periodchi motkhoves baton zviats ro Siguam, Agakia Satian, Mada Karti, Otmuza Tesmetis, deputate, Mamașnica, Ihunen, deputate Biromelis, economicul imași sediu, parlament, Pract, Hoda, Patona Zuiad Maut, Esegiraz, transportze, Pirula de Mohamed is producția, era, Rze, racihora, pirula, pkvili, puri, AMF, da, transport de gazuri. Zui, ma, sigua sutra, da, da, kako asatiez. Tkeno, kije, huara, metu, shakari gauzuire, da, puri gauzuire, da, meu, nahevar, pili, suisenoporu, sagamos, romodian, shakar, chaize, da, purze, gada, dienu, da, Mero, es gauzuiro, echa, am adamianeps. Mașii, rașim ce deba, sahem tipo. Esmis. Esmis. Da, mere, ai, meore, kide. Șen argat, atara, harmagram. Gadmo, ce mi-i ghețodineba, uzat hra, april, odhmozat erzmetres, mohta, udide si mizizura, sticki uri moulina. Zemo imereci, racea leșcuși. Realul, erti, stiluș, sopeli, oras, comliani, sopeli, stai, tot, bicam ceait, anada, tagu, magra, sașinele, arnahulit, dangreva, nicorcinidaro, nicorcinida, nicorcinidad, mungria, gumbat, iseti, isicura, da, prezidenti, ozdat, april. Taurobi, șemadgenobi, gada, discutaiș, sarmoidgine, da? Da, erti sopeli ar da autovebi. Romelic, mancani, tvergemo iera, vertaliu, titoul Adamian Steboda, da, ragaci reba, riti dahmareba șed, da, sarmoidgine, ela sa eta șoristo finansuri, organizație bis dahmareba, im momenti, cartul este ahemtripo, economic ur blocada șed, rogul, sa vrea ca șed, da, nise, sa eta șoristo, Egres o debuli strategiului partnerului, da? Trebuie să strategiului partnerului, biare. Ho? Sakartvelos Republica, Muachtina, Muacherha, Eukstueshi, Zemo Imereti, Sračaši, da, Lečkumši, da, zarevrebuli Adamies, Romelis, Šeketeba, Arevkem debareba, Daingrada, Aukšenda, Romesac, Șeketeba, șeuzlebu, da, șeuket, da, da, iuknen, iseti Adamiene biro, ce-i arguind, ar șeketeba, ar tașeneba, da, nagdi puli guindau. Șeupas, da, nagdi, isara cuia, lahi, da, mati mica, mati sahli, da, nagdi puli gadaet. Sarmoi, epsi twizgan, epsi twiztauze, ce mă zmau? Epsi twiztauze? Esmis, Platon, ce mă zmau? Scotașul italian, sacer bolotu s-a kitxe sau brokta cargia, școala ferro amui reburusida, nimitoro, treondelim gumare obit, iset sașinele bepchadian, tunda stolul leptan mimarte bași, tunda simhela corupția, tolul lebistui sașine bulbinepsi, tunda sakașul marasi, cadra, patara huhule bida udga, samaciul ludan, devnil, adamian, samar suinu, aruga, da, da, ghetos da sahleba geguneva. Ai ramhela spauba, smenez mimartau, iho eronului lideri, ta iho adamiani romelic, șen hasle, șen sahemci, bo spauba, nebis monobași, da monobistui simeteps. Am adrul, adme, kitho adagis, ușen da șen șeileba, gagexa, toată hedvidan, ai etnografiul simti dreptan mimartebași. Platon, ai smida, momicoi, rogori, damuki de buleba, condas, viad gamsahurdi, identoba, esigiu e cartul.
Nu, mă cred, ahali danișnulebi vor. Tra, rodisat prezidenti danișna, mașin uke oficialuri bzanebi dauinișne, sabajoi bi sa da sasazru națilebi, da ce ni șemat gilnoba, mi si ho, e la mevi ca vi uzde uxitris, da ce mze patare bi iune, da? Da, business tu a interesez, egerari, racuia, Leuan Gamprelize, omelic, oriata stormetel danișna, ეროვნული გვარდიის უბრალოდ 2012 წელს ის იყო ჩემი თანამებრძოლი და ისიც იღებდა ამაში მონაწილეობას. შეუძლია აკია ბარბახაძესაც შეუძლია ამის ფაქტის დამტკიცება, რომ ეს რეალობაში მოხდა, რომ ესე იგი ჩვენთან მოვიდნენ ებრაელები და შემოგთავაზეს 25 მილიონი მანეთი. მაგრამ არ გვეუნებიან რაში გვთავაზობენ 25 მილიონი მანეთს. რაღაც ესე იგი ერთადერთი პირდაპირი რეისი ყოველ სამშაბათობით იყო თბილისი თელ ავი რა ერთ საერთაშორისო მაშინ 91 წელში და ნუ რაღაცის გატანა გვინდაო მაგრამ ეს თქვენი საქმე არაო თქვენ ფულს გიხდით რა თქვენ ეს თქვენ საქმეში და მე ვუთხარი ეგრე სად არის მამო მე ვუთხარი რა და მე როგორ იცი უარი ეხლა ბიჭებს გადავხედე და ბიჭებმა უკვე ძალიან ისეთი ის იყო რომ შეიძლება იმ პიროვნებას იმ ებრაელს ვინც იყო სოლოლაკელი იყო ცუდი რამე დამართოდა და პირდაპირ უთხარი რა არ ჩვენ ამ ფულს არ ავიღებთ რა ჩვენ იმიტომ არ მოვედით აქ რომ ისა საბჭოთა სისტემი კორუფციული სისტემა შეგვეცავალა ეროვნული კორუფციული სისტემა ჩვენ ეს ფული არ გჭირდეთ მაგრამ მეთქი ისი გატანაც გინდა მეთქი არ გაგატანე რა მე ვუთხარ შანსი არ არსებობს მაინც გავიტანო რა აიღებ არ აიღებ და მე ზუიად გამსახურდია რამდენი ხანი იქნებაო და დამემუქრა რა შავებით რა გაგიხურიტავთო და დაგხურიტავთო რა არ გაცოცხლებ მე ვუთხარ ძმაო ქუჩას ვიცი აქ რომ მიყურე მეთქი ქუჩას ვიცი ისიც ვიცი მეთქი დასრებაზე რა სროლა რა და მე მეთქი წადი შენ გზაზე და შენ ხო იძახი გაიტან. აი მეთქი მე ნახოთ რა გავით გაიტან თუ არა და ზუსტად ერთი თვის თავზე ერთ-ერთი ინფორმატორი, რომელიც იყო კაკების ინფორმატორი აეროპორტში, გადმოვიყვანეთ ეროვნული გვარდიის ჩვენზე ინფორმაციების მომწოდებლად. რა 400 მანეთი დაუნიშნეთ ხელფასზე რა, მაგრამ მაგარი ინფორმატორი იყო მართლა რა. იცოდა მისი საკითხი. არა მარტო ის თვითონ აი ხოიცი სამოქალაქო ავიაცია ვერ ხედავს რა სამხედრო როცა საბჭოთა ამიერკავკას სამხედრო თვითნავები რომ შემოდის ზონაში მარტო წერტილათაც ჩანს და ის ყველაფერს კითხულობდა გესმის გარდა იმისა რომ ისეთ ინფორმაციებს გვაწოდა სამხედრო ინფორმაციებსაც რა აი დესანტი იყო რა თვითნავი მოფრინავდა რომელი დაჟდა სად გაფრინდა სად დაჟდა ესე ყველა ინფორმაციები ქონდა რომ პრეზიდენტს ქონდა ყველა ინფორმაცია რა მოხდა ხო და ის მირეკავს გამის 18-ის ნახევარია და პლატონოს სასტრაფოთო აეროპორტშიო რა რაღაცა გადისო ხვალე 11 საათზე მიფრინავდა რეისი თბილისი თელ ავივი და რაღაცა ჩატვირთესო რა და ფრინავი იყო ომანიზის ფრინავი რა მურმან ომანიზე რომელიც არის საგარეო საქმეთა მინისტრი და ვიცე პრემიერი წარმოიდგინე საქართველოს რესპუბლიკის იმის ფრინავს გააქვს საქართველოს ეროვნული განზეულობა რეალურად ეს ეთნოგრაფიული კი არა, რეალურად განძი გაქონდათ რა ჩვენი სიმდიდრე, ქართული ეროვნული, არა მარტო კულტურული, არამედ რეალური სიმდიდრე, ჩვენი წიდაპრების და ჩვენი სიწმინდეების, ტაძრებში ნაკეთები, ხატები, ისმის რეალურად რა. და ჩვენ ხო არ ვიცით რა გაქვს, მაგრამ იმან ხო იცოდა რა იმ ფრინავმა რაც მიქონდა. სკივრი იყო, ესე იგი მეტრანახევრიანი სიგრძეზე და მეტრა სიმაღლეზე რა. ხოდა მითხრე იმ ადამიანმა მე არ გამოვჩებიო პლატონო ტელეფონში ორკაპიკიანიდან დამირეკა და სად რა დევს ყველაფერი გამაგებინ და ნუ ნახევარ საათში ღამის პირველ საათზე უკვე იმაში ვიყავი რა ქვია აეროპორტში ბიჭებთან ერთად და
აი ავდივარ რა იმაში რა ტრაპზე რა და კაკები გადაგვეღობა წინ ეგრეთ წოდებული ეროვნული უშიშროება მაშინ უკვე ეროვნული უშიშროება იყო ხო და არ მიშვებენ რა შიგნით რა ნუ მე ამოუღე რა ის საბუთი რაც ჰქონდა პრეზიდენტის ხელის მოწერით და ის რომ დაინახეს გაიწინა ახლა იქ ისეთი რაღაცა ეწერა რომ იმას წინ ვერ აღუდგებოდნენ და პრეზიდენტის ხელის მოწერით და თან ვიცოდი რა სად რა დევს რისთვის შევდივარ რა არაფერი არ მჭირდება რა ამოვიღეთ და გავხსენეთ და ეხლა მე 26 წლის დავარ ესენი 20-22 წლის ბიჭებია და უყურებ ხატები ხამარხანჯლები ისა აი ნაქსოვი ხალიჩები მაგრამ ვერ გვევი ნამდვილად ვერ უკვევი და ავიღე ეგრევე სამთავრობო ტელეფონი იმაში რა ქვია სამთავრობო მიდან და დავრეკე პრეზიდენტის კანცელარიაში რა და ცხონებულმა მაისურამდე მაიღო ლალიმ და პრეზიდენტის ერთ-ერთი თანამებრძოლი და უსაყვარლესი ადამიანი რომელიც ხედრიონელმა დახურიტეს ტყიბულის გზაზე როცა ბრუნდებოდა სამეგრელო და ცხონებული აი მართ აი პრეზიდენტის მართლა გული და სული იყო რა გოგო იყო არაფრის რო არ ეშინოდა ხო და ლალიმ შეეუნები რომ ლალემეთქი პრეზიდენტი მინდა მეთქი რა და ეხლა 20 წუთის უკან გავიდაო ბატონი ზვიადი კოშკში წავიდაო და რა გინდაო და მეთქი არ ვიცი აი ესეთი რაღაცა არის და რა ვქნა კოშკში მიუტანო თუ მეთქი პრეზიდენტის რეზიდენციაში მოვა რა ეგრეთ წოდებული რეზიდენციაში თორე პარლამენტის შენობაში რა დღევანდელ პარლამენტის შენობაში და გადაურეკა იმაზე პირდაპირ მანქანაში ჰქონდა ბატონ ზვიად ტელეფონი და ჯერ კიდე არც იყო რა გალის ქუჩაზე ასული კოშკში თავის კოშკში და პლატონი რეკავსო ესეთი ამბავეო და რა ქნას კოშკში ამოგიტანო თუ თქვენ მობრუნდებით ბატონ ზვიადო და მე მობრუნდებიო და მომასწრო რა მოსვლა რა ბატონმა ზვიადმა ეხლა ის მერსედესით იყო მე ვილისით ვიყავი აეროპორტის ვილისის ხო ისე და ის ნათხოვარი მქონდა და იმით ავედით ბოლო-ბოლო და შევიტანეთ რა და რო გახსნა თვალს არ დაუჯერ ვიყურებს ჩვენ უყურებს ამას და აუცრემლიანდა რა 20 ხარულის ცრემლები რა და თითეული ექსპონატი ეფერება და თითეული ექსპონატი გვიხსნის ისტორიას, აი სად არის გაკეთებული, როგორ არის, ვის მიერ არის გაკეთებული, რომელი ხარეში არის გაკეთებული, რომელი ტაძარში, რომელი ეს მიშენ რამდენად და მე რეალურად ეთნოგრაფები როცა დაიბარა და მოვინენ 99% ეთნოგრაფების და ბატონი ზვიადის შე აი ხო იყო ერთ-ერთი და ერთხო, მაგრამ აქ ის კი არისო რომ მან ეს ყველაფერი იცოდა როგორ ეფერებოდა ამ ყველაფერს რა დათო შე რო გენახა აი არ ის ივ ადამიანის სიყვარული როგორ შეიძლება განა იმიტომ რომ ის ზვიად გამსახურდე მის მაგივრად რომ პეტრე ყოფილიყო ხო პეტრე მეყვარებოდა ვისაც ესე ეყვარებოდა ჩვენი სამშობლო და ვის შემაყვარა რეალურად ქართული სახელმწიფო და ერის მსახურება ხო ამაზე დიდი სიმდიდრე ხო არაფერი არ არის ხო შემელო ის 25 მილიონი ამეგო, ხო? და გამეტარებიდა რა. რაბი, რაიდო, რაბი, რა ჩემი საქმე, ხო? ან მაგალითად ათობით ასობზე არ ვიტყვი, მაგრამ ათობით მილიონი კონტრაბანდა გვაქვს. კონტრაბანდიდან ჩამორთმეული ეროვნულ ხაზინაში შეტანილი. ბატონ. მე ამ ყველაფერს აი შვიდად ვერ უსმენდი აი დამბურძგლა რა აი ცოტა არ იყოს და როგორი ემოციური განცდა მონათხრობს და გადმოცემულს იმის შესახებ თუ ვის ხელში იყო შენი სახელმწიფო ვინ მართავდა შენ სახელმწიფოს და მერე ვინ აკყავს შენ მეთაურად მის მაგივრად ეროვნულ განშეგიფასებს კი არა და პირველები არიან ვინც კულტურულ მემკვიდრეობას ყიდიან და ვინც აყდრისი ააფეთქეს და ვინც გელათი გაანადგურეს და ვინც მონეტებად დაარიგეს საქართველოს ტერიტორიაზე ნაშოვნი ნანახი და არქეოლოგიური ურწყინვალესი აღმოჩენები და ისეთებიც ხდება რომ ბევრმა არ იცის აგერ ბაღდადში
უძველესი რომაელების აბჯარი ნახეს და რუსეთში გაუგზავნეს რომელიღაცა სენატორს საჩუქრად. გული მერევა ბატონო პლატონ მე ამალსე და მეზიზღებიან ესენი და გული მткиვარო ჩემი სამშობლო ამათ ხელშია. ესენი ყიდიან არა მარტო ქვეყნის დღევანდელ მომავალს, ესენი ყიდიან ქვეყნის ისტორიას და ნათქვამი როა ვინცო წარსულსო თოფს ესვრისო წარსული ისტორია ზარბაზანს დაუკუხებს აქაო და მთელი უბედურება რა არის იცი ამათ ღალატს ეწირება ჩვენი შვილები და ჩვენ დიდიერი ვართ ძლიერიერი ვართ ღვთის მიერ გარკვეულწილად კურთხეული ერი ვართ და არ გვაქვს ჩვენ ისეთი ხვედრი რომ პუტჩისტებმა ჩვენი სახელმწიფოებრიობა გაფანტონ და გაანიალო აი მე მოგიწოდებთ თითეულ თქვენგან ჩვენ ძალიან დიდი ხანია ახლა ლაივ ეთერში ვიმყოფებით და ბევრი ამბობს რომ შენ დრო არა გაქვს მაგის მეტი საქმე არა გაქვს ეთყობა უმუშევარი ხარ და დრო ბევრი გაქვს. მე უყურებ უშიშროების ნარატივებს. აი რა მინდა იცი მივმართ უშიშროების სამსახურს. თქვენ ხომ მოისმინეთ ბატონმა პლატონმა რა თქო. აი მაშინ როდესაც გაგლეჯილი ვილისით, რომელსაც კანარეიკა თავზე ედგა, აი ესეთ საქმეებს აკეთებდნენ და თქვენ ხალხს უხდით ფულს იმის გულისთვის, აი ესეთი ნარატივები წეროს, ოღონდ მე რამენაირად განეიტრალდეს ხალხი ეროვნული ცნობიერები. ჩამოდით ბიზი ამერიკაში ჩამოდით ევროპაში და შეეცადეთ დასაქმების გარეშე ერთი დღე გაიტანოთ. ერთი დღე გაიტანოთ ამ შუა კაპიტალიზმში. რა თქმა უნდა, უმუშევარი არა ვართ, მაგრამ ჩვენი ქვეყანა რო გვიყვარს, მიტომ ვნახულობთ მისთვის ამ დროს და მიტომ საუბრობთ, რომ ყველა თქვენი მონად არ იქცეს, მან ვინც რეალობა არ იცის, მან ვინც სიმართლე არ იცის. აი ეს არის სიმართლე. ბატონო პლატონ, ჩვენ უნდა დავასრულოთ ჩვენ დღევანდელი გამოსვლა და ბოლო თქვენი მიმართვა გააკეთეთ თუ შეიძლება და მოწოდებაც და შემდეგ დავემშვიდობთ მაყურებელს. პირველი რაც მინდა მიმართო თავი რაც არის დღეს ჩვენთვის უმთავრესი რომ ეს ორი რაც არის დაგეგმილი რეალურად რა არჩევნების მერე ეს გაყალდება ეს არჩევნები რასაკვირველია და საერთოდ ეს არჩევნები არა კი არა ეს არჩევნები კი არა 1992 წლის 6 იანვრიდან ყველა არჩევნები არის არალეგიტიმური და არაკანონიერი მაგრამ ეს არჩევნები აუცილებლად გაყალდება და სპექტაკლი აუცილებლად წინას არ იციან რეალურად რო ავიღოთ რა ვინ რომელი პარტია რამდენ პროცენტს აიღებს და ვის რახმები პარლამენტში ვის რა შედეგით იქნება დაждდება რა ეს ხდება დიდი ხანია რა უბრალოდ თამაშობანებია რა ეს ეგრეთ წოდებული ვარდების რევოლუცია ვითომ რო იყო და მერე ვითომ და შევარნაძე დემოკრატიული პროცესების ჩანაცვლა მერე ვითომ მიშა დემოკრატიული პროცესი ეს ყველაფერი სპექტაკლი და რასაც კრემლი და ევროამერიკული იმპერიალიზმი ისი კოლონიას დღეს ქართული სახელმწიფოა ხო დღეს არის უალტერნატივო დიქტატურა არ აქვს მნიშვნელობა ქოცი იქნება სახელს რა ერქმევა რა პარტიას და ვიღაცას ბიზინა იქნება მიშა იქნება ჯორა ინგიბარიან სისტემა არის დამღუპველი რა რომელიც ქართული სახელმწიფოებრიობისა და ქართველი ერის ეროვნული ინტერესების წინააღმდეგა მე ჩემი როგორც ერთი ქართველი და თქვენი თანამემამულე და არა როგორც საქართველოს რესპუბლიკის ოფიცერი არ მომმართ. როგორც ერთი ქართველი თქვენი მეგობარი და უფროსი ადამიანი მომმართავთ რომ ნუ დაგვრით ის ანტიმაიდანი მაიდანი და არღიც რა ეს რა ნუ აყვებით აი ეს ლიდერები ვინც არიან ესენი ამაში ფულს მილიონებს შეულო ქართული სახელმწიფოსა და ქართველი ერის ეროვნული ინტერესების გაყიდვაში. ეს იქნება რა ქვია, გაერთიანებული ოპოზიცია, ნაციონალური მოძრაობა, ქართული ოცნება თუ კონსერვატორული მოძრაობა, ყველა შოულოს ფულს. მე ლიდერშიპ. თორე თქვენ რისთვის იყვით, რომ არა ევრაზიის კავშირი ჯობია თუ ევროკავშირი ჯობია? ამის გულისთვის უნდა მოკლათ ქართველებმა და დაუყაროთ სისხლი ერთმანეთის. არ გვეყო ის რაც დაიღვა რა სისხლი 1900 ხო გვაქვს მაგალითი 1992 წლები ქვეყაი ადამიანის შვილები როგორ შეიძლება ლურჯი დროშა იქნება თუ წითელი ლურჯი და თეთრი რა მნიშვნელობა ხო ფერი ქართული არ არის ეს ეროვნული არ არის ეროვნული სახელმწიფოებრიობა
რეალურად თქვენ საიცახვართ ევროკავშირში თუ ევრაზიის კავშირისკენ, ასეთი არ არის განვითარების გზა ქართული სახელმწიფოებრივის. იმიტომ რომ ევროპა, ამერიკა და არც კრემლი არ დახარჯავს იმაში ფულს, რომ ქართული სახელმწიფო იყოს განვითარებული და ქართველი ერი ფეხზე წამომდგა. ესეთი ისტორია გამისახელეთ ერთი სახელმწიფო, რომელიც განვითარდა ამ 700-იან, ხო, რეალურად. თუნდაც მეორე მსოფლიო ომის მერე დამისახელეთ გინდა სამხრეთ აფრიკა, გინდა აფრიკული სახელმწიფოები, გინდა ცენტრალური ამერიკის, ლათინური, სამხრეთ ამერიკის, აღმოსავლეთ ევროპა, ხო გვაქვს, კაცო, ყველაფერი მაგალითი აგერა გვაქვს. ევროპა არის აღმოსავლეთ ევროპა, ხო? რეალურად 20 წელი არის ევროკავშირის წევრის სახელმწიფოები. რატო ვერ მოხდა 20 წელიწადში თქვენ კაი ადამიანი შვილებო, გათანაბრება, ხო? ახლოს მისვლა იმ ეხლა პენსიები და ხელფასები საფრანგეთის და გერმანიის და პოლონეთის და ჩეხეთის ერთი და იგივეა, ხო არ არის რა, ერთი და იგივე. 20 წელიწადში რით ვერ მოხდა? რატო ვერ მოხდა ის ეკონომიკური გარღვევები, რასაც აი ეს გთავაზობენ, ეს ვაშაძე, ჭიჭე ვაშაძე და ისინი, რომ აუ ახალი ტექნოლოგიები, ახალი ტექნოლოგიები არ ვერ მოხდება ინდუსტრიას. ესენი არ აკიშენებენ, იმიტომ რომ თითავი თავიანთი სახელმწიფოდან ჩინეთში გაიტანოს ინდუსტრია. 70% მსოფლიო ეკონომიკის, საბაზრო ეკონომიკის, როგორც მსუბუქი მრეწველობის, ისე მრეწველობის, იწარმოება ჩინეთში, ხო? თვითონ ევროპული სახელმწიფოები დაანგრიეს. იტალია, ესპანეთი აიღეს, ხო? 1990 წლამდე აიღეთ ევროპა, დასავლეთ ევროპა და დღეს შეადარეთ რა. იმ დროინდელი ეკონომიკური განვითარება, ინდუსტრიული და ეხლანდელი, ხო? ეხლა მომხმარებელია ევროპა რეალურად. ამერიკის შეერთებული შტატები არის უმეტესად არის მომხმარებელი. არა წარმოებელი. და ჩვენ მით უმეტეს ქართული სახელმწიფო, ხო? გვეუბნებიან, რომ ან ეხლა არ ეგონოთ, რომ მე ევროპას დავარდი. მეორე, გინდათ რომ იყოთ, რა ქვია, ყაზახტანი, თურქმენეთი, რა ქვია, უზბეკეთი და ესეთი სახელმწიფოები განუვითარებადი, რომელიც კრემლის მფარველობის ქვეშ არის? ერთადერთი განვითარების გზა არის პირდაპირ ეროვნული სახელმწიფოებრივი. ქართული სახელმწიფოს კაპიტალიზმზე უნდა გადავიდეს, რაც იყო ეროვნული ხელისუფლების, ხო? სოციალური ბაზარიდან, სოციალისტური ბაზარიდან სახელმწიფო კაპიტალიზმზე გადასვლა. გარდამავალი პერიოდი იყო 7 წლიანი და უნდა გადავსულიყავ. ეს რაც იქნებოდა მორგებული რეალურად, სახელმწიფო მორგებული იქნებოდა თითოეულ ქართველს. გესმით? როგორ განვითარდებით, როცა ჩვენი ლარი არ არის წარმართველი სახელმწიფოში და ეროვნულ ბაღს არ შეუძლია ქართულ სახელმწიფოს გამოუყოს ცესკი, რომ თავისი ეკონომიკა განავითარო. წარმოგიდგენთ, ეს საქართველოს კონსტიტუციაში დაწერილია საერთაშორისო ფინანსური ორგანიზაციებიდან, რომ ეროვნულ ბანკს არ შეუძლია ქართულ სახელმწიფოს ზე გასცეს ცესკი. თუ ის ჩვენ ინდუსტრიას, ხო, ახალი ტექნოლოგია იქნება, თუ სოფლის მეურნეობაში ახალი ტექნოლოგიების დანერგვა, ჩვენ ეროვნულ, ეგრეთ წოდებულ ეროვნულ ბანკს არ შეუძლია გასცეს. და მეორე, თუ ქართული ლარი არ იქნება წარმართველი და ეს ქართული ლარი არ იქნება აკუმულირებული ქართველ ერში, ხო? რომ ქართველი მცირე და საშუალო მეწარმე წამოწია და თუ ქართველი მეწარმე არ ჩააყენე კონკურენტურარიან ვითარებაში ამ ვეშაპებთან, როგორ გინდა განვითარდე? რეალ ლოგიკურად ვილაპარაკ, ვერ განვითარდები, შანსი არ არსებობს. მართალია. და როცა ერი ღარიბი, მაშინ ხდება ეს დარღვევები, მიწების გასხვისებები, გაყიდვები, ხო? რეალურად. უცხო ტომელებს. ბატონ, თუნდაც რომ კანონითაც რომ აღგანო, ჩემო დათო, შენ გონია რა, ამ ეს კონსტიტუცია ხო პარატინა ქაღალდი? აი 1991 წლის კონსტიტუცია გარდამავალი რატო იმას
ყველა მექანიზმი ქონდა, როგორც ტერიტორიული მთლიანობის დაცვის საერთაშორისო სამართლის ჩარჩოები და მერე რაც თავარია მიწა წყალი ყველა ბუნებრივი რესურსები და წიაღისეული ქართველი ერის საკუთრება იყო და ქართული სახელმწიფო. როდესაც ფრანგი ბიზნესმენები ჩამოვიდნენ ზვიად გამსახურდიასთან და ფოთისა და გურიის ჭაობები მოითხოვეს, რომ იჯარაზე აეღოთ, ესმის ბაღაღების მოშენება უნდოდა და თხოვეს პრეზიდენტს, მე ქართველმა ერმაო, ვაჭრად კი არ ამირჩიაო, მე იმისთვის, რომ დადგება დრო, ეს ჭაობიცო, ეს სალიკლდეებიც და ეს ქართველი ერი, როცა წამოდგებაო, ისინი მიუჩენენ ადგილს იმ ჭაობსაც, იმას და იმ ყველაფერს. ეს ქართველი ერის საკუთრება არის. ეს მე პრეზიდენტად იმიტომ არ დაამნიშნეს, რომ შენ ბიზნესმენი ხარ და ეხლა რაღა ფულს რაღაცა იმას ჩადებ, ბიტონ ხო, როგორც დღეს შემოდიან ეგრეთ წოდებული ისინი ინვესტორები, ხო? რეალურად ყველა ინვესტორი შემოდის გინახი ინვესტორის გადახდელი საგადასახადო ქართული სახელმწიფოსთვის. ყველაფერი ჩვენი გააქვთ, შემოდიან, იმიტომ რომ წაი. ამას ეროვნული ხელისუფლების კონსტიტუცია არ აძლევს ამის უფლებას. და კონსტიტუციას ვიცავდით ჩვენ. არ ვაძლევთ საშუალებას, რომ როგორ არიყვნენ ჩვენთან კორუმპირებული, გინდა შინაგან საქმეთა მინისტრი და გინდა ის და ბევრი იყვნენ, რა. მაგრამ არაფერს არ უთმობდით, რა. იმიტომ ჩვენ გვყავდა პრეზიდენტი, რომელიც გვაძლევდა იმის უფლებას, რომ ვერ შინაგან საქმეთა მინისტრი გაბედავდა, ვერ ამერ გაბედავდა. ქართველი ერის საკუთრების გაყიდვას, გესმის? თუმცა აკეთებდნენ და ბოდი გამიგზელდა რა. ძალიან დიდი მადლობა. და აი თუნდა დავამთავრო, რომ ნუ დავრეს რა სისხს რა ერთმანეთის, ნუ ევროკავშირისთვის კონსოლიდაცია მოახდინეთ და ქართველი ერი დაბრუნდეს ძალაუფლებაში, როგორც არის საქართველოს რესპუბლიკის სახელმწიფო პრეამბულაში პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას დატოვებულია ქართველი ერი უმაღლეს ძალაუფლებას ქართველური სახელმწიფოს. და ჩვენ ქართველი ერი უნდა იყოს ბატონ პატრონი და გამგებელი ქართველური სახელმწიფოსა. არა ბიძინა ივანიშვილი და არა ჟორა ინგიბარიანი, არა აქ სახელი რა შესაკრებთა გადანაშვლები, ჯამი ყველა ერთი იქნება. თუ ქართველი ერი არ იქნება, წარმართველი ქართველური სახელმწიფოს. აი ეს ბოდიში რა ყველა. ჩემოკარგებო, ეს არის რა. ბევრს შეიძლება მაგარი არ მოხვდა გულზე ის, რომ ჩვენ იმ ევროპაში და იმ ამერიკაში ვცხოვრობთ, რომელიც სათაყვანო ხატად გაიხადეთ თქვენ და სიმართლეს ვლაპარაკობთ ეროვნულს. თქვენ შეიძლება ეს არ მოგეწონათ, მაგრამ სიმართლე არის სიმართლე და განსხვავებით იმ თქვენი ავტოკრატიული ტუალეტისა, რომელიც ქვეყანაში შექმენითა დემოკრატიას უძახით, არც ამერიკაში და არც ევროპაში, მიუხედავად თავისი ნაკლოვანებებისა თუ დადებითი მხარეებისა, სიმართლის თქმის გულისთვის არავინ არ მოგექცევათ ისე, როგორც თქვენ ექცევით საქართველოში ქართულ ხალხს. ამიტომ გარკვეულწილად ეს გარემოც გვაძლევს იმის საშუალებას, ვილაპარაკოთ სიმართლე და მივაწოდოთ საზოგადოებას სიმართლე. ეს არის ის, რაც უნდა იყოს ჩვენს ქვეყანაში. ესაა სურვილი, რომ იყოს ჩვენს ქვეყანაში და არა ტირანია. Facebook ლაიქის გამო ხიდაშელმა სამსახურიდან რომ მომხსნა ეგრეთ წოდებულმა დემოკრატმა, თანაც შეიარაღებული ძალებიდან, და უნდა გამოვერკვათ, უნდა ვიცოდეთ, უნდა შეგვეძლოს განსაზღვრა რა არის ქართული და რა არის არა ქართული. დავით აღმაშენებლის ქვეყანაში, რომ ხიდაშელი გეყოლებოდა თავდაცვის მინისტრად, უკვე იქ ყველაზე მცირე უნდა მიხვდე, რომ ისე არ არის, როგორც რაღაცა უნდა იყოს. ბოლოს ბატონმა პლატონმა ყველას გითხრათ, რომ ეს არჩევნები, ეს დადგმული ილუზია, ეს ყველაფერი სიაფანტობა და ბუდა სისხლს. ჩემი თხოვნაც იქნება, რომ სისხლს ქართველისას, ქართველი ნუდაღროთ. ამას გეუბნებათ ადამიანი, რომელიც მომსწრია სამოქალაქო ომის, რომელიც მომსწრია
სხვადასხვა რეგიონალური დაპირისპირებების და აქ დიდი გამოცდილება. დაუჯერეთ მას და ნუ გახდებით. ნურც ბიძინა ივანიშვილისტი, ნურც სააკაშვილისტი, ნურც ნურავისტი, გახდით თქვენი სამშობლოს ერთგული და გამოდით მისი ინტერესებიდან. შეიძლება რთულია ეს ვიღაცისთვის აღსაქმელად, იმიტომ რომ სახელმწიფოებრივი აზროვნება არ იყო, იმიტომ რომ არ გასწავლიდნენ ამას, იმიტომ რომ ამითი თქვენ არ იკვებებოდით. ის ახალგაზრდა თაობა. შეიძლება თქვენთვის მარტივია დღეს ხელის გაქნევა, იმიტომ რომ სისხლი გერჩის, მაგრამ შენ თუ ამას მოუსვენ, ხო? და შენ თუ ჩამოყალიბებული ადამიანი ხარ, მინიმუმ შეეცადე სწორი პარალელები გააკეთო. გმადლობთ თქვენ, გმადლობთ ბატონო პლატონ და გისურვებთ ყოლივე კარგს. ჩვენ კიდევ გვექნება ლაივ ეთერი და კიდევ ჩავერთვებით ამ გენის გულის გასახედკად. ხელისუფლებასა და ოპოზიციას გულის. გაიხარით. გაიხარით.